Salami. Am videoში განახეთ ახალ ქართულ საიტს, რომელიც არის relevant.gr. შეგიძლიათ შემოხვიდეთ ნახოთ. Და უბრალოდ მის ფუნქციონალს მივიღილო ძალიან მოკლედ, სულ რამდენიმე წუთში. Გამოვიყენებ ქართულ ენას და განახეთ თუ რა გვერდები გვაქვს ძირითადად. Რაზეა საიტი ამას მიმდინარეობისას უფრო ნახავთ, იმიტომ რომ არ აქვს ერთი კონკრეტული მიმართულება. თუ გადავალმე სიახლეების გვერდზე, აქ ხედავთ ძირითადი ქართული საიტებიდან, რომელზეც ჩანს ინფორმაციის ნახველების რაოდენობა, ამ შემთხვევაში გულისხმობს სიახლეების საიტებს, მაგალითად რუსთავი 2 პირველი არხი და ამ შემდეგ ამ საიტებიდან მოდის ინფორმაცია და შემდეგ აქ გვერდებზე შეგვიძლია ნახოთ. აქ გვაქვს ასევე საშუალება რომ დავუშვათ კალენდარი გამოვიყენოთ და სხვა დღეებისთვის ნახოთ, სტანდარტულად იტვირთება დღევანდელი ჩატვირთვის მომენტში არსებული ინფორმაცია და მაგალითად აქ მოვხედავ ენებს, შემდეგ ასევე ენა შევცვალო, შემდეგ ავირჩიო ბოლო 3 საათის მონაცემები, ბოლო 6 საათის მონაცემები ან უბრალოდ არც ერთი, ანუ მთლიანი მონაცემები რაც კი არსებობს ამ დღისთვის. Აქ მაქვს სვეტი, რომელიც არის ზისვეტი, არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. თუ მე აქ დავატვირთე ზისვეტს, მოხდება სორტირება ნახვების მიხედვით და ამ შემთხვევაში ეს 12.2 მიათები უბრალოდ არის რიცხვი, რომელიც სხვა რიცხვებთან მიმართებაში არის საინტერესო. მაგალითად, ქვედა სტატიას ქვედა თორმა 7.5 მიათები, ეს გამოითვლება უბრალოდ ნახვებიდან გამომდინარე და ეს არის სტატისტიკურად საშუალოდან სტანდარტული გადახრების რაოდენობა, რაც მარტივ ენაზე ნიშნავს, რომ რაც უფრო დიდია ეს რიცხვი, უფრო პოპულარულია სხვებთან მიმართებაში. მაგალითად, აქ ხედავ, რომ დღეს დილის დავუშვათ 0 საათიდან, ანუ ღამის 12 საათის შემდეგ, ყველაზე პოპულარული სტატია ამ ქართულ საიტებზე, რომელსაც მივიყენებ, არის აი ეს. და თუ დავაკლიკებ აი აქ, მაგალითად, ლოგოს, განმოდივარ და შემიძლია ნახო კონკრეტული სტატია, რომელსაც ხედავ, რომ დაიდო დაახლოებით 2 საათზე, ანუ ეხლა არის 21 საათი, 21:14, ანუ უხეშად 7 საათი წინ დაიდო. ასე აქ ხედავ, რომ ეს მაჩვენებელი მიჩვენებს დაახლოებით 7 საათს, ეს მაგალითად ამ შემთხვევაში არის 12 საათი პლუსი. და ნახავ აქვს 15000, თუ მაგალითად ნახავ, მაგალითად სხვას, აი ამას. წეს თუნდა გონდეს უფრო ნაკლები. და ასე აქ გვაქვს სურათები და ეს U არის ამ შემთხვევაში განახლება. ეს შავად ნიშნავს, რომ დიდი ხნის წინ არის განახლებული, ხოლო ეს შედარებით უფრო მზიანი ამინდი ნიშნავს, რომ შედარებით უფრო ახალია განახლება და რიცხვი უფრო სწორია. ანუ ეს 12.2. ამ შემთხვევაში ამას ამ ჩანაწერს აქვს ნახვა დაახლოებით 6000. გავაგრძელოთ უკვე შემდეგი გვერდით, აქ შეგიძლიათ ანუ უფრო მეტი ჩანაწერი ჩატვირთოთ და გადახვიდეთ დავუშვათ სხვა გვერდებზე, მაგრამ ნუ ეს არ არის ესეთი მრთული რამ, რასაც დავუშვათ თქვენ ვერ ნახავთ. განმოვიდეთ უკან და განმოვიდეთ ძიებაზე. ძიების გვერდი არის შედარებით საინტერესო. ანუ შედარებით რა, რაღაც მიმართულებით უფრო საინტერესო. ესეც ენების მიხედვით, ანუ სხვა რაც ხო აქ ქართულზე და ინგლისურში. თუმცა აქ არ ვირჩევთ ენას, ანუ აქ რისის მოძებნაც გვინდა ჩვეულებრივად ვწერთ. მაგალითად, აქ შემიძლია მე ჩავწერო, რომ რაღაც ფრაზას ვეძებ და შეცავმის სტატიებს მიჩვენებ შემდეგ. ასევე გვაქვს ზედა რაღაც ფუნქციონალი, რომელსაც ნახავ ასე. დავუშვათ პირველი, რასაც აქ ჩავწერ, იყოს მიხელ სააკაშვილი ტესტირებისას ხშირად ვიყენებდი, განახლება. განახლება არის ხოლმე საჭირო, ანუ აქ ყურადღება მიაქციეთ. და ინფორმაცია, რასაც მივიღებ, არის გრაფიკი, რომელიც არის ერთი ხაზი ამ შემთხვევაში, რომელიც დროის მიხედვით მიჩვენებს თუ ყველაზე პოპულარული როდის იყო დაუშვათ მიხელ სააკაშვილზე სტატიები. ამ შემთხვევაში ვიხედავ ამ წერტილს და კარგი ფუნქცია, რომელიც ძალიან მომწონს, არის ის, რომ თუ დავაკლიკებ ამ წერტილს, საშუალება მაქვს, რომ ნახო თუ რომელი სტატიებიდან გამომდინარე დაითვალა ეს მაჩვენებელი. მაგალითად, აი აქ პირველს ხედავ პირველი არხის სტატიას და თუ ამას დავაკლიკებ, მე გადავალ პირველი არხის გვერდზე. ეს არის აქ ქვემოთ თუ დაინახავთ მარცხენა მხარეს, არის ძველი პირველი არხის საიტი, რომელიც არის საშენელება, მაგრამ ინფორმაცია წაკითხვადია იმედია, ნუ მას შემდეგ რაც ეს ვიდეო ჩაიწერება. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ნამდვილად ამაში დარწმუნებული ვარ, საიტის მდგომარეობიდან გამომდინარე. მოკლედ, საიტი ეს ასევე რაც არის, არის ის, რომ გვაქვს ასევე სხვა ტიპის ძიებაც, მაგალითად აი აქ მიხელ სააკაშვილისთვის, როგორც ხედავთ, მომიძებნა მაქსიმუმი ჩანაწერი, რაც იყო 150000 ჯამურად. შემიძლია ნახო ასევე ადამიანის ძიება, რომელიც საშუალებას მაძლევს, რომ თუ ავირჩევ ადამიანის სახელის საგვარს, უფრო ზუსტი ჩანაწერები მივიღო. მაგალითად აი აქ წეგანი იყო 150, ეხლა არის გაცილებით მეტი და მიზეზი ამის არის ის, რომ ამ ჩანაწერებში, რომელსაც ეხლა ვხედავთ, ადამიანის ძიება რადგან განხორციელე, ისეთი სტატიებიც მოიძებნა, როდესაც არა მიხელ სააკაშვილი არის ზუსტად ნახსენები, არამედ არის მიხელ სააკაშვილის, მიხელ სააკაშვილმა და ასე შემდეგ, ამიტომ ჩანაწერები არის უფრო ზუსტი. და არის მესამე ტიპის ძიება, რომელიც არის არათანმიმდევრული ძიება, რაც თითქმის იგივე რაც ჩვეულებრივი ძიება, თუმცა თუ მე აქ დავკურთავშოთ აკრეპტი სააკაშვილ მიხელს, ეს არათანმიმდევრული ძიება მომიძებნა ისეთ სტატიებსაც განახლების შემდეგ, რომელშიც დავუშვათ იქ მოხსენებული იქნებოდა მიხეილ და სააკაშვილი სხვადასხვა თანმიმდევრობით ნებისმიერი
სხვა სიტყვებით დავუშვათ ამ სიტყვებს შორის. ასევე შეგვიძლია დავამატოთ სხვა ჩანაწერიც, მაგალითად იყოს ეს ადამიანის ძიება და დავუშვათ დავამატოთ გიგაბოკერია. და დავამატოთ კიდევ ერთი ვიღაც დავუშვათ ოცნებიდან. არ ვიცი ოცნებიდან ვინ არის. ბიძინა ივანიშვილი დავწერი განახლებას და ამ შემთხვევაში ვხედავ უბრალოდ დავინახავ ჩანაწერებს სამი ადამიანისთვის, რაც ცოტა ასე ვთქვათ ერთმანეთში გადახლა რთული, რადგან ამ შემთხვევაში ინტერვალი მაქვს არჩეული დღე. თუ მე ავირჩევ დღის მაგივრად დავუშვათ თვეს და დავწერი განახლებას, ეს გრაფიკი რაც დაგენერირდება იქნება თვეში თითოეული აი ამ ჩანაწერების, რაც ეგან დღეების მიხედვით ჩანდა აჯამი. მაგალითად ვხედავ რომ ეს გრაფიკები თითქოს უფრო დაცალკევდა ერთმანეთისგან, თუმცა კიდევ უფრო თუ მინდა უფრო ლამაზი გრაფიკები მივიღო და ერთმანეთში არ იყოს ზედმეტად გადახლა რთული, შემიძლია დავაჭირო ამ განახლებას ერთი წლისთვის და ვხედავ რომ მაგალითად მიხელ სააკაშვილს 2 მილიონი ნახვა ჰქონდა მაგალითად დეკემბერში 2017 წლის, უფრო სწორად 2017 წლის დეკემბერი, როდესაც დასრულდა იმ წელს, რომელიც დაიწყო შესაბამისად 2016 წლის ბოლოს, ანუ 31 დეკემბრიდან. და თუ ამ წერტილს დავაკლიკებ, ვხედავ ჩანაწერებს, რომელშიც მოხსენიებულია უფრო სწორად აი ამ წერტილს, რომელიც შეესაბამება 2017 წლის ბოლოს, შესაბამისად ეს სტატიები არის 2017 წლის. ხო, ეს ადერითად ფუნქციონალი. ერთი საინტერესო და გამოსადეგი რამ აქ არის ასევე ის, რომ შემიძლია ვირჩიო წყარო, მაგალითად თუ არ მაინტერესებს ამ სამიდან ყველა წყარო, შემიძლია რომელიმე საერთოდ გამოუხდო და თუ დავწერ განახლებას მხოლოდ ამ წყაროებიდან მივიღებ ინფორმაციას. და კიდე ერთი გამოსადეგი რამ, რაც შეგვიძლია ნახოთ, არის ის, რომ დავუშვათ თუ მე აქ ავკრებ. თინა ბოკუჩავასა და თინათინ ბოკუჩავას და ერთმანეთისგან ამ საძიებო სიტყვას დავაშორებ უბრალოდ ჩვეულებრივად მძიმით. შედეგს რომელსაც მივიღებ, იქნება თინა ბოკუჩავასა და თინათინ ბოკუჩავას შედეგების ჯამი. და თუ დავწერ იმ განახლებას, მივიღებ აი ესეთ ჩანაწერს და რომ ნახოთ ამ სათითაოდ რას მივიღებდით, ასევე დავამატოთ მოდი ახალი ველი, რომელშიც პირველში იქნება დავუშვათ თინათინ ბოკუჩავა და მეორეში იქნება თინა ბოკუჩავა. და დავწერ განახლებას, წესით ეს პირველი ველი უნდა იყოს ქვედა ორი ველის ჯამი. ანუ თუ დავაკვირდებით აი ამ ლურჯველს, რომელიც აღნიშნავს ამ ორ საძიებო სიტყვას, თინა ბოკუჩავასა და თინათინ ბოკუჩავას, ვხედავთ რომ ეს ლურჯი გრაფიკი არის წინა ორი გრაფიკის, ანუ სტაფილოსფერი და მწვანე გრაფიკების ჩანაწერების ჯამი. მაგალითად აი აქ ამ ორი წერტილის ჯამი არის აი ეს მესამე, აქ შესაბამისად ამ ორი წერტილის და ამ გრაფიკების შესაბამისად ვიღებთ სხვადასხვა ჩანაწერებს. და აქაც დაკლიკება ჩვეულებრივად მუშაობს. შეგვიძლია ასევე მონიშნოთ რაღაც ნაწილები, როგორც თქვენ განახეთ და უფრო ზუსტად მოვიდეთ და უშოთ კონკრეტულ თარიღებამდე. ეს ადერთად ფუნქციონალი ამ გვერდზე, შეგვიძლია გადავიდეთ უკვე შემდეგ ნაწილზე, რომელიც არის სტატისტიკა, შედარებით მარტივი გვერდი, რომელიც გვიჩვენებს უბრალოდ მარტივ ინფორმაციას რაოდენობრივად, თუმცა ვიზუალურად ძალიან მომწონს ეს გრაფიკები. ეს ასევე ენების მიხედვით შეგვიძლია გაფილტროთ, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ქართულია სტანდარტულად, ნუ თუ ქართულად ჩავთავთ ქართულენოვან საიტს და ვხედავთ რომ მაგალითად აი აქ ნახოთ აჯამური რაოდენობები, თუ ცოტა ახლოს მოვიყვანთ, ამ შემთხვევაში იწყება 2016 წლიდან, რადგან იქამდე, ანუ ყველა წყაროში, რომელიც ამჟამად გამოიყენება, არ იყო დიდი რაოდენობის ინფორმაცია, ამიტომ დაიწყო 2016-დან ამ გრაფიკებზე გამოსახვა და აი აქ ვხედავთ მაგალითად რომ ბოლო პერიოდში BMG-ს ამ შემთხვევაში შედარებით ნაკლები აქვს ხოლმე ჯამური ნახვები ქართული სტატიებისთვის. რუსთავიორს ხან მეტი აქვს ხან ნაკლები პირველ არხთან შედარებით და ნუ პირველი არხით შესაბამისად რუსთავიორთან ერთად, ასე ვთქვათ, მიიყვება აი აქ გრაფიკს. და აქ არის უკვე სიახლეების რაოდენობები და როგორც ხედავთ, პირველი არხი გაცილებით დიდი რაოდენობის სტატიებს აქვეყნებს ყოველდღიურად, ვიდრე დავუშვათ რუსთავიორი ან BMG და ეს გრაფიკები საკმაოდ საინტერესო ფორმის არის. და ორჯერ დაკლიკებით შეგვიძლია უბრალოდ დავაბრუნოთ საწყის მდგომარეობაში. და თუ რომელიმე დავაკლიკებ დავუშვათ, შეგვიძლია გრაფიკიდან მოუხსნათ რომელიმე ნაწილი და ისევ აღვადგინოთ. გადავიდეთ შემდეგ გვერდზე, რომელიც არის უკვე სხვა ტიპის, ანუ პირველი ნაწილი, რომელიც განახეთ, ეს იყო უფრო სტატიებზე და სიახლეებზე ორიენტირებული და შემდეგი ნაწილები ცოტა განსხვავდება. სახით ძიება. საშუალებას გვაძლევს, რომ სურათები, რომელიც ნებისმიერი სურათი, რომელიც ჩვენ გვინდა, მიუთითოთ აი აქ, მაგალითად სურათის ლინკი ან სურათი ავტორიტოთ ჩვენი კომპიუტერიდან. დავშოთ თუ აქ დავწერი ბრაუზ, მომნიშნავ შესაბამისი სურათი და დავაჭირო ატვირთვას და მიჩვენებს შედეგი ის იგივენაირად, როგორც დავუშვათ მიჩვენებს ლინკის ჩაკოპირების შემთხვევაშიც და ისო დავტესტოთ, დავუშვათ ვინმე ადამიანი რომ მოიფიქროთ უცებ. დავუშვათ მოიფიქროთ ირაკლი
Ara, Sharon Atilashvili mouficrot. Sharon Atilashvili surate vinahot. Es am shemtkhovashi tsqaro, romelsats ak, romelsats ak gamoiqeneba, anu aris sagmod motsulobiti da kartvel zivitarat kartvel adamianebzia orientirebuli, tumtsa უცხოელებზეც საკმაოდ კარგად მუშაობს ძირითადი, ასე ვთქვათ, ცნობილი უცხოელი ადამიანები ვნახოთ. ამ შემთხვევაში ავირჩევ დაუშვათ ბატონ შალვას და მარჯვენა ღილაკით ავირჩევ copy image locations. ამ ჭირდება სურათი. ეს არის ამ შემთხვევაში base 64 სურათი და თუ სურათებზე არ გაქვთ ინფორმაცია და დაუშვათ გვერდიდან როგორ შეგვიძლია დამოღება სურათის, არიცით, ნუ ამის ერთ-ერთი წინა ვიდეო გვერდზე და შეგვიძლიათ ნახოთ YouTube არხზე უფრო სწორად. Da, tu am base 64 ჩავაკოპირებ, ანუ პრობლემა არ არის. შემიძლია ასევე ავირჩიოთ სიზუსტე, როგორც წესი საშუალო სიზუსტე მუშაობს ხოლმე საკმარისად კარგად და თუ საშუალო სიზუსტე გვაძლევს სწორ შედეგს, ანუ გვეუბნება რომ რაღაც სურათზე მოცემულია კონკრეტული ადამიანი, როგორც წესი არის ხოლმე სწორი. ამიტომ დავტოვებ საშუალოს და დავუწებ ძიებას. ეს პროცესი არის საკმაოდ რთული, ასე ვთქვა, და კომპიუტერულად დიდ რესურსს საჭიროებს, ამიტომ ეს არ უნდა მოველოდეთ, რომ ანუ ძალიან სწრაფად დასრულდება და იმის მიხედვით თუ დაუშვათ რამდენად ბევრია ადამიანის სურათზე გამოსახული, რა თქმა უნდა დროც შესამცირად იზრდება. ამ შემთხვევაში მითხრა რომ ეს Sharon Atilashvili, კი ბატონო, და კარგი აქ ის არის რომ ეს ასე იდენტიფიცირება მოხდა სხვა მოდელით ამ ადამიანის სქესის და დაიდენტიფიცირა როგორც კაცი და ამიტომ ლურჯი ფერის ოთხკუთხედი გამოისახა სახეზე. ასევე შემიძლია ვნახოთ სხვა ადამიანი ან რამდენიმე ადამიანი ერთად და მოდით ახლა გავაკეთოთ ეგ. დაუშვათ ნახოთ. Cartoli politico sebi, tu asei tereba. Nu, George Jenner s-ar dau tere. Egaro peri. Da, da, ușat vin me Kali da Kaciro iqo surat ze ertat. Da, ușat nahot es. Kaha kala ze. Dogon tu e gait gitrom nandulat da idem tipicireps. Huela adamian, srat kma unda. Da, aseve sasurel erom surat ze sahe ebi chandes karkovit. Da, chandes pirdapir, naime damatebiti mihra mohrebis gareshe surat ze. Ან გვერდული სურათები როგორც ესე არ არის გამოსადეგი. დაველოდოთ მოდით ამასაც და ვნახოთ თუ რა იქნება შედეგი. საშუალო სიზუსტით. თუ საშუალო არ იმუშავებს შეგვიძლია გადავიდეთ უფრო დაბალი დონის სიზუსტეზე. ამ შემთხვევაში მითხრა რომ ეს აკახა კალაძე და აიდენტიფიცირა ლურჯად. აქეთ მარცხნივ სავარაუდოდ ირაკლი ღარიბაშვილი ჩანს და ეს ადამიანი მარჯვნივ ჩანს სხვა ფერით. ეს არნიშნავს რომ ანუ ეს არის მდედრობითი სქესის წარმომადგენელი და უგანაც კიდევ დაინახა რომელიც არის ასევე კაცი. შემიძლია ორჯერ დავუშვათ უფრო ძალიან დაბალი სიზუსტე და გაიზრდება იმის შანსი, რომ ამ ადამიანებსაც რაღაც სახელებს მიანიჭებს. იმის მიხედვით თუ მოდელი რას ფიქრობს. ამ შემთხვევაში ამას არ გავაკეთებ, შეგიძლიათ განმოხვიდეთ და ნახოთ და ნახოთ უკვე ბოლო ნაწილი, რომელზეც დღეს ვისაუბრებ. ეს არის თამაში. და იმის გამო, რომ წინა ინფორმაცია, რომელიც იყო არის კარგი, რომ დავუშვათ შეგვიძლია რაღაცები იდენტიფიცირება, მაგრამ ასევე კარგი არის ის, რომ შეგვიძლია გამოყენება სხვა ფორმითაც, მაგალითად აი ამ ფორმით, რომელსაც ხედავთ ეხლა თამაში. გვაქვს სამი კატეგორია, მე ვარჩევ ამ შემთხვევაში მესამეს, რომელშიც ყველაზე ძლიერი ვარ გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანების სია, რომელიც აქ არის, ხელით არის შედგენილი და შემდეგ ნუ არ გულისხმობს სურათების სიას, გულისხმობს სახელების სიას, რომლის შესაბამის სურათებიც ჩანს ამ მესამე კატეგორიაში და აქ უნდა ვირჩიოთ უბრალოდ თუ ვინ არის ჩვენი აზრით ეს ადამიანი. ამ შემთხვევაში უწევ გავალ ბოლომდე. ეს არის ეკატერინე ტიკარაძე. ეს არის ელენე ხოშტარია. ეს არის ნათია თურნავა. პირველ ორ კატეგორიაში შესაბამისად სხვა ტიპის სურათებსაც ნახავთ. ეს მესამე არის სავარაუდოდ ყველაზე მარტივი. ეს მარია შარაპოვა. და ეს არის ნინო ლომჯარია. და როგორც ხედავთ, მას შემდეგაც მომნიშნე, რომ ნინო ლომჯარია. დავჭა კიდევ ერთი, ეს არის თინა გოკუჩავა. და როგორც ხედავთ, ათივე შედეგი არის სწორი, მივიღეთ 100%, მიჩვენებთ ასევე დროს და შეგვიძლია ასევე ნახოთ პასუხები, თუ რამდენად სწორად გავასწრებთ, თუ არასწორი იქნებოდა პასუხი, ანუ მწვანეთ, რასაც აღნიშნავს, გაგვიკეთებ და ის იქნებოდა სწორი. ასევე სხვაფრად დავინახავთ ჩვენ არასწორ პასუხს. ხო, ძირითადი ფუნქციონალი ეს არის, თუ კითხვები გაქვთ, დაწერეთ ქვემოთ. გონიერო საკმაოდ გამოსადეგია და ანუ პირადად ჩემთვის ნამდვილად არის გამოსადეგი და თუ რაიმე ხარვეს აღმოაჩენთ, ასევე დაწერეთ ქვემოთ და შევეცდები გავასწოროთ სწრაფად. მომავალ შეხვედრამდე.